Ადაცემის ამ ნაწილში უნდა ვისაუბროთ ერთ ძალიან მნიშვნელოვან და საინტერესო პროექტზე, რომელსაც ჰქვია ეთნორალი და რომლის მიზანიც გახლავთ საქართველოს ისეთი ტურისტული მიმართულებების, ისეთი კუთხეების, ისეთი ადგილების პოპულარიზაცია და ფართო აუდიტორიასთან მიტანა და ამ ადგილების გაცნობა, რომელიც შესაძლოა მოწყვეტილია ცენტს, მოწყვეტილია საერთო მარშრუტს, ასე ვთქვათ, ტურისტულ მარშრუტს, მაგრამ განვითარების ძალიან დიდი რესურსი აქვს და დიდი პოტენციალი. სწორედ ამ პროექტის შესახებ უფრო მეც ნინია ზვიადაძე მოგუყვება ახლა, ასე რომ მას უთმობთ ეთერს. Მოგესალმებით, ეთნორალი არის ის პროექტი, რომელსაც მსოფლიოში ანალოგი არ აქვს. მასში მონაწილეობა შეუძლიათ არამხოლოდ სპორტსმენებს, არამედ ყველას, ვისაც მოგზაურობა უყვარს. ეს არის მიმართული საქართველოს ტურიზმის განვითარებისკენ და ყველაფერი მოხდება ზაფხულში. თუმცა იქამდე ამ ამბავს გიყვებით იმიტომ, რომ დაიწყო რეგისტრაცია მონაწილეობის მსურველებისათვის და დეტალურად პროექტის შესახებ ბატონი ზაზა მოგუყვება. მოგესალმებით. Გვითხარით, რაშია საქმე, რას მოიცავს ეს პროექტი და რატომ გადაწყვიტეთ რომ დაგეწყოთ საერთოდ? დავიწყოთ ყველაფერი იმიტომ, რომ იდეის ავტორები სურვილი იყო აი ამ გზით ხელი შეეწყოთ რეგიონული ტურიზმის განვითარებისთვის. Арси მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენი რალის მონაწილეები, ეკიპაჟის წევრები არ გაივლიან ცენტრალურ გზებზე, ნუ იშვიათი შეხება ექნებათ, ნუ გარდა საწყისისა სტარტი იქნება ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში და შემდეგ უკვე ულამაზეს სივრცეებს მოივლიან რეგიონებში და ეს არის სრულიად განსხვავებული კონცეფციის მქონე რალი. Თუმცა ვისაც არ ახყავს ავტომობილი და მაინც უნდა რომ თქვენთან ერთად იყოს, მათთვის არსებობს გამოსავალი. როგორ არ არსებობს? ჯერერთი ვიტყვი იმას, რომ მონაწილეობის უფლება აქვს ნებისმიერ ადამიანს, რომელიც ზრდასრულია, გააჩნია მართვის მოწმობა და თუ თავისი მანქანით მოდის, ის მანქანა ელემენტალურ ნორმებს უნდა შეესამამებოდეს უსაფრთხოებისას. Თუმცა იმ ადამიანებს, ვისაც არ აქვს მართვის მოწმობა და სურს ამ ემოციის განცდა, მათ შეუძლიათ მეგობრები მოაგროვონ, ვისაც მართვის მოწმობა აქვს, ვისაც მანქანა ყავს, შეგროვდნენ და იმდენი ჩასწვდნენ მანქანაში, რამდენიც დაშვებულია მანქანის გამომშვები ბრენდის ორგანიზაციის მიერ. 4 ადამიანი ეტევა მანქანაში, 4-ნი ჩასწდებიან და ძალიან კარგადაც გაერთობიან, მოივლიან საქართველოს იმ სივრცეებს, სადაც, ნუ, როგორც წესი, ტურისტული მარშრუტი, სტანდარტული ტურისტული მარშრუტი ნაკლებად გადის ხოლმე. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენთან ერთად არის ასევე პროექტის ორგანიზატორი, ბატონი ალექსანდრე. ბატონ ალექსანდრე, სად აპირებთ მოგზაურობას ამ ზაფხულს? Მოიცავს 7 რეგიონს, დაახლოებით 30-მდე ქალაქს, 23 მუნიციპალიტეტს და 300-ზე მეტ სოფელზე გავივლით. ჩვენი რალის მთავარი პრინციპი არის ყველა ეკიპაჟი, რომელიც გადაადგილება გაწერტილი და ბეწერტილამდე, ჩვენ გვაქვს აუცილებელი ეგზოტებული ჩეკ-პოინტები, სადაც მონაწილეები უნდა გაჩერდნენ, დაჩექინდნენ, გადაუღონ ობიექტ სურათი და ატვირთონ სოციალურ ქსელში. ამით ჩვენ ობიექტებს, ასე ვთქვათ, ვაცნობთ საზოგადოებას, გარდა ამისა ასე ეს ის ობიექტებია, რომლებიც იშვიათად ხდებიან ტურმარშრუტზე. ძალიან ბევრი საინტერესო ობიექტია. რამდენი დღის განმავლობაში გამართება რალი და რომელ რიცხვებში თარიღიც რო უთხრათ მაყურებელს, წინასწარ შეძლებენ დაგეგმონ ეს დღეები? 8 დღიანი იქნება. ამათ შორის 7 იქნება სარბოლო დღე და 1 დასვენება, თუ შეჭი გვაქვს ეს ეთნო დღე, გვექნება ქართული თამაშები, პარაპლან ფრენას ჩუქნით ყველა მონაწილეს. დაიწყება 13 ივლისს და მთავრდება 20 ივლისს. ანუ ევროპის ჩემპიონატი მთავრდება 12-ში და 22-ში იწყება თორსტები ოლიმპიადა. ზუსტად მათ შორის აი ასე ვთქვათ, რომ არ ასე ვთქვათ მოდუნდნენ, ასე ვთქვათ ემოციურ დონეზე, ჩვენ თავაზობთ რომ ეს მონაწილეობა მიიღონ ასეთ ქართულ ეთნო რალში. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. მოკლედ 13-დან 20 ივლისის ჩათვლით თქვენი დღეები შეგიძლიათ დაგეგმოთ, გაერთოთ, გახალისდეთ და ნახოთ საქართველოს ყველაზე ლამაზი და უცხო ადგილები. Მადლობა ნინია, ესეთ საინტერესო ჩართვისთვის და მართლა საინტერესო პროექტია, რომელიც პირველად კეთდება საქართველოში, მართლა განსაკუთრებულ ადგილებს მოივლის ეთნო რა